აგრძელებთ ევროპაზე საუბარს #რატომ ევროპა დღემდე გადაცემაში გაგაცნოთ ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შესახებ საინფორმაციო ცენტრს DCFTA და ამ ცენტრის ექსპერტს ხალვატონი ეკატერინე თარგამაძე არის ჩვენი სტუმარი მოუზანდით ხალვატონი ეკატერინე შეგიძლიათ დავზანდეთ მოგესალმებით მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და უფრო დეტალურად მოგვიყვებით იმას თუ რას ნიშნავს DCFTA მოგესალმებით. DCFTA ძალიან საინტერესო შეთანხმებაა, მინდა გითხრათ, როგორც მოგეხსენება და ჩვენს მაყურებელს როგორც მოეხსენება 2014 წლის 27 ივნისს შევიდა ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების შეთანხმება, რომელიც ძალიან ძველი დოკუმენტია და გარდა პოლიტიკის, სოციალური უსაფრთხოების, ადამიანის უფლებების საკითხებისა, მოიცავს საგარეო ვაჭრობასთან დაკავშირებულ და ზოგადად ვაჭრობასთან დაკავშირებულ საკითხებს. და ამის გამო შეთანხმების სახით გამოიყო DCFTA შეთანხმება, რომელიც ასევე ძალას შევიდა 2014 წლის 1 სექტემბერს და ზუსტად სიტყვასიტყვით ეს ასე იშიფრება, როგორც ღრმა და ყოვლისმოწყალი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება ევროკავშირთან. რატომ არის ის მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის, ალბათ ესეც უნდა დავამატოთ. რა თქმა უნდა, ის ძალიან მნიშვნელოვანია ევროინტეგრაციის გზაზე ჩვენი ქვეყნისთვის და კერძოდ ეკონომიკურ ინტეგრაციას უკავშირდება და სახელწოდებაც შემთხვევით არ არის ასეთი აბრევიატურა. ეს პროცესი მართლა ღრმა და ყოვლისმომცველია, იმიტომ რომ გარდა სავაჭრო ბარიერებისა და თქვათ ლიბერალიზაციისა და ზოგადად სატარიფო სავაჭრო სისტემის ლიბერალიზაციისა, ეს შეეხება საკანონმდებლო დაახლოებასაც, რაც იმას გულისხმობს, რომ ვიდრე ჩვენ შევალთ ევროკავშირის ბაზარზე, ამისთვის ჩვენი შიდა ბაზარიც უნდა იყოს მზად, რათა ინტეგრირებულები ვიყოთ და ევროკავშირის გაჩნია თავისი მითითებები, ეს არის რეგულაციები თუ დირექტივები, ჩვენ ავიღეთ ვალდებულება, რომ ისინი ჩვენ ქვეყნის კანონმდებლობას დაუახლოვოთ და ეს პროცესი აქტიურად მიმდინარეობს. და საინტერესოა ბიზნესის კუთხითაც რო ვისაუბროთ ბიზნეს სექტორზეც, აი რა კონკრეტული სიკეთის მომენტია DCFTA ბიზნეს სექტორისთვის, ალბათ მნიშვნელოვანია სპორტის. როგორც გითხარით, ეს არის ეკონომიკური ინტეგრაციის ერთ-ერთი საწინდარი და ბიზნესის ფაქტიურად წინ იშლება უდიდესი შესაძლებლობები, რაც უკავშირდება ევროკავშირის 28 ქვეყანას, 500 მილიონიან ბაზარს და შედარებისთვის, რო გითხრათ, ევროკავშირის მთლიანი შიდა პროდუქტი სადღაც 16-18 ტრილიონი ეს არის ევრო დიახ და შესაბამისად ეს არის მსოფლიო გლობალური მსოფლიოში და პროდუქტი სადღაც 23-24%. საკმაოდ დიდი ციფრია. საკმაოდ დიდი ციფრია და როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ ბაზრის ღიაობაზე და შესაბამისობაზე ჩვენი ქვეყნის კანონმდებლობის და ბიზნეს სექტორის, ეს გულისხმობს იმას, რომ კონკურენცია იზრდება არა მარტო საგარეო ბაზარზე, არამედ შიდა ბაზარზეც. და ევროკავშირის მთავარი მოთხოვნა გახლავთ ის, რომ ხარისხობრივად იქნას როყოფილი ადგილობრივი წარმოება და იგი გახდეს კონკურენტუნარიანი და შესაბამისად იყოს უსაფრთხო, როგორც გარემოსთვის, ისე ჯანმრთელობისთვის. რა ტიპის ინფორმაციის მიღება შეუძლიათ მაგალითად DCFTA-ის მეშვეობით, აი ჩვეულებრივი ერთი ბიზნეს ოპერატორი, მაგალითად, რომელსაც უნდა ევროპაში თავისი პროდუქციის გატანა, უბრალოდ ცოტნა ევროპაში, ევროპის ბაზრის, აი კონკრეტულად სამკლავი სჭირდება, მეკონი ამისთვის. კი ბატონო, სწორედ ამისთვის არის შექმნილი DCFTA საინფორმაციო ცენტრები. საქართველოში ნუ ცენტრი ერთია, მაგრამ მას გააჩნია 4 რეგიონული ოფისი. ესენი გახლავთ შიდა ქართლის რეგიონული ოფისი გორში, სამეგრელო ზემოსვანეთის ზუგდიდში, იმერეთის ქუთაისში და აჭარის რეგიონისთვის არის რეგიონული ოფისი ბათუმში. ეს არის სავაჭრო სამრეწველო პალატის, საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის და ევროკავშირის ასევე GIZ-ის ერთობლივი პროექტი. ევროკავშირის მხარდაჭერით ხორციელდება და GIZ-თან პარტნიორობით 2016 წლიდან. და ფაქტიურად ეს პროექტი მოიცავს იმას, რომ ყველა მეწარმეს დაინტერესებულს ევროპასთან არამარტო საგარეო ვაჭრობით, არამედ ევროკავშირის სიკეთეებით, რომელიც ცელდება ჩვენს ქვეყანაშიც, მიეცეს შესაძლებლობა ერთიანი ფანჯრის პრინციპით გაეცნოს ამ ინფორმაციას, მივიდეს ერთ კონკრეტულ ადგილას, სადაც მას ექსპერტები მოემსახურებიან და მიეწვდიან საჭირო ინფორმაციას. სხვადასხვა ტიპის კონსულტაციების გაწევა ხდება, არის როგორც ელექტრონული, ისევე სატელეფონო კონსულტაციები, არის ასევე ინტერესო მიმართულება საველე გასვლები, ეგრეთ წოდებული, რომელიც იმას გულისხმობს, რომ ყველა დაინტერესებული მეწარმე ვერ მოდის ჩვენთან, მაგრამ ჩვენ მზად ვართ, რომ მივიდეთ მათთან, გავიზიაროთ მათი პრო
პრობლემები აღვიცხოთ ისინი და შესაბამისად არის კონსულტაციები საოფისო პირობებში დაინტერესებული მეწარმეებისთვის. და რაც ყველაზე მთავარია, დავამატებდი ერთ. კიდევ ერთი საინტერესო სერვისი აქვს ამ საინფორმაციო ცენტრს. ჩვენ ვატარებთ ტრენინგებს და სატრენინგო თემატიკას ვაგროვებთ ფაქტიურად აი ამ მეწარმეებთან შეხვედრების დროს. მაგრამ მოდის ინგლისურად, რა თქმა უნდა, ეს უკავშირდება როგორც ევროკავშირთან საგარეო ვაჭრობის ევრორეგულაციების, ევროდირექტივების თემას, ასევე პირდაპირ კავშირში იმ საკანონმდებლო ცვლილებებთან, რაც ზემოთვის საუბრეთ და რაც მოსალოდნელია, უკვე გატარებულია ჩვენ ქვეყანაში და ჭირდება ადაპტირება ან სამომავლოდ იგეგმება და ჭირდება ეგრეთ წოდებული პრევენციული ღონისძიებები ბიზნესში. ქალბატონ ეკატერინა, შეიძლება გავხსენოთ რამდენიმე, ან თუნდაც ერთი თვალსაჩინო მაგალითი, როგორ შეძლო ბიზნეს სექტორმა ოფისიდან მიღებული თეორიული ცოდნა პრაქტიკაში წარმატებით განახორციელებინა და გამოეყენებინა? თით ძალიან ბევრის მაგალითის გახსენება შემიძლია, მე უბრალოდ თავისუფლებას მივცემ, რომ ესე არ დავკონკრეტო, ზოგადად გეტყვით, რაც ხდება ამ სივრცეში. როგორც გითხარით, 4 რეგიონული ოფისია და მთლიანად 60-მდე ტრენინგია ესეთ აქტუალურ თემაზე ჩატარებული. 1000-მდე მეწარმესთან არის კონსულტაციები ჩატარებული. თავისთავად ყველა შემთხვევა არის ორიგინალური და საინტერესო. აქ ჩვენი ცენტრის მიზანი არის ის, რომ დაეხმაროს როგორც დამწყებ მეწარმეებს, ისევე ვაჭრობის საზღვრების გაფართოვების, ასე ვთქვათ, სურვილ მეწარმეებს, რომელსაც სურთ, რომ თავიანთი საქონელი თუ მომსახურება, აი ესეც ხაზგასასმელია, ძალიან მარტო საქონელს არ ეხება DCFTA მომსახურებასაც ეხება. და ეს არის ახალი გამოწვევა ფაქტიურად ჩვენი მეწარმეებისთვის და ჩვენ ვცდილობთ რაღაცნაირად აი ამ ყველაფერს ხელი შეუწყოთ. მივაწოდოთ ინფორმაცია კონკრეტული ქვეყნის შესახებ, სადაც ისინი გეგმავენ ბიზნესის გაფართოვებას, იქ არსებული პირობების შესახებ, სავაჭრო პირობებს გულისხმობ. ზოგიერთ ქვეყანას გარდა DCFTA-ს შეთანხმების ფარგლებში დაწესებული, თქვათ, პირობებისა, ინდივიდუალური პირობების გააჩნია და არსებობს შესაბამისი წყაროები, საიდანაც დიახ, ჩვენ დავატებთ ინფორმაციას. ჩავწერეთ ადამიანი, რომელიც გაიარა ეს ყველაფერი, ეს ეტაპები იყო თქვენთან, მიიღო კონსულტაციები. გიგა ფარტენაძეა, შეგვიძლია ჩვენ ნახოთ მისი კომენტარი ამ შესახებ და დაბრუნდებით ისევ ეთერში. DCFTA-ის მიერ შემოთავაზებული ეს ასე ვთქვათ აქტიური ტრეინინგი, რომელიც მიზნად ისაკავს, სწორედ რომ ინფორმირებულ მოახდინოს და ინფორმაციის გაცვლა იყოს მთავარი მიზანი ამ შეხვედრებისა, ძალიან მნიშვნელოვანია დამწყები მეწარმეებისთვის. ამ შემთხვევაში შემიძლია ვისაუბრო ჩემი პროფილით. ევროპული ქვეყნებისთვის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება გახლავთ, სწორედ სოციალური მეწარმეობა. შევქმნით სოციალური საწარმო, რომელიც ჰოსტელის, ასე ვთქვათ, პროფილით ფუნქციონირებს, რასაც ასოცირების ხელშეკრულება თავისი შინაარსობრივი დატვირთვით გულისხმობს, რომ აღნიშნულმა მოძრაობამ დაგვეხმარა ჩვენ სწორედ რომ გავცნობოდით რა რეგულაციები იყო ეს მომსახურებამ. სწორედ DCFTA-ის დახმარებით მომეცა შესაძლებლობა, რომ დავსწრებოდი მათ ტრეინინგზე, მივიგე ინფორმაცია უშუალოდ DCFTA-ის წარმომადგენლების მხრიდან ელექტრონული საშუალებით. იყო მაგალითი ადამიანისა, რომელიც იყო დაინტერესდა თქვენი პროგრამით, გაიარა, მაგრამ საინტერესო რამდენად ნახეთ მაგალითი, მაგრამ და არის აქტიური ჩვენი მოსახლეობა, ის ადამიანები, ვისაც ჭირდება დარწმუნებული ვარ, ჭირდება ეს ჩვენ ბიზნეს სექტორს გავს ტიპის კონსულტაციები, მაგრამ და აქტიურია. თქვენ თქვით, რომ გაქვთ გასვლა ლოკაციებზე, მაგრამ თვითონ რამდენად ინტერესდებიან ოფისში მოსვლით და ასე შემდეგ? მე ერთ რაღაცას ვიტყვი. ბათუმის ოფისი შეიქმნა გასული წლის დეკემბერში, ფაქტიურად ახალი შექმნილია, ადრე კახეთში იყო. ხო, თითქმის ერთი წელი გადის და ჩვენ ქონდა შესაძლებლობა რამდენიმე სფერო მოგვეცვა ამ პერიოდის განმავლობაში, როგორც აგრარული სექტორი, ისე სამშენებლო სექტორი. ძალიან დიდი გეგმები გვაქვს კიდევ, თქვათ, იგივე სურსათის უნებელყოფის ეტიკეტირების და სხვადასხვა მიმართულებებით გვინდა ჩავატაროთ ტრენინგები. რაც შეეხება ცნობადობას, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კამპანია ითვალისწინებს იმას, რომ ვიზუალურ მასალებით დავარიგოთ მეწარმეებში და გვაქვს შესაბამისი საინფორმაციო ბროშურები მოუტანეთ. დიახ, მაგალითად, არის სხვადასხვა საინფორმაციო ბროშურები, რომელსაც ვარიგებთ. აქვე არის, მინდა უთხრა ჩვენს დაინტერესებულ მაყურებელს თითოეულ ბროშურაზე და ამ საინფორმაციო სარეკლამო მასალაზე საკონტაქტო ინფორმაციები. ანუ ამ ბროშურებით ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მოკლე ინფორმაცია გაიგოს იმის შესახებ, რას თავაზობთ თქვენ? დიახ, ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია მოკლედ გაეცნოს DCFTA-ს არს და იმ
მომსახურებას, რასაც ცენტრი ეწევა და გარდა მაგისა შეუძლია დაგვიკავშირდეს, არის სხვადასხვა ტიპის საკონტაქტო ინფორმაცია, როგორც ელექტრონული ფორმით, ისევე თქვათ სატელეფონო კომუნიკაცია იქნება თუ ის ოფისში მოსვლით უშუალოდ. ფინანსებთან თუ არის დაკავშირებული კონსულტაციების მიღება? არ არის ფინანსებთან დაკავშირებული, ეს როგორც გითხარით, რამდენიმე უწყების ერთობლივი პროექტია. სავაჭრო სამრეწველო პალატის სივრცეში მიმდინარეობს ეს პროცესები და ამას მთლიანად უზრუნველყოფს ევროკავშირის მხარდაჭერა, GIZ-ის პარტნიორობა და რა თქმა უნდა პირველი და მთავარი აქტორი არის ამ შემთხვევაში სწორედ საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატა. ეს არის უფასო, ცალსახად კიდევ ერთხელ აღნიშნავ და ღია არის და მზად არის ყველა დაინტერესებულ პირს შესაბამისი დახმარება ამოიღოს. ტრენინგები ახსენეთ და ახსენეთ ის, რომ თქვენ ტრენინგებს აწყობთ იმით, რომ ადამიანებს ამოთხოვნა. საინტერესოა ამ ტრენინგებზე დასწრება როგორ ხდება, როგორ შეიძლება მოგმართონ და ასე ტექნიკური დეტალებიც მოუთხრათ და ესეც ალბათ თუ ყველაფერი უფასო, ალბათ ტრენინგების უფასო მიიღოს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ჩემთვის ძალიან ესეთი აქტუალური თემა არის ეს, სწორედ ტრენინგები და ტრენინგებზე დასწრება და ინტერესი ზოგადად ამ მომსახურების მიმართ. რა თქმა უნდა, ესეც არის უფასო. ხშირად გვისვამენ მეწარმეები მაგ შეკითხვას, არის თუ არა ეს უფასო. მაგალითისთვის გეტყვით, აი წინა თვეში მაგალითად ქონდა ძალიან საინტერესო ტრენინგი, ეს ეხებოდა სამშენებლო მასალების ახალ რეგლამენტს. როგორც აღნიშნე თავში, ევროკავშირის კანონმდებლობასთან დაახლოების პროცესი მიმდინარეობს, ჩვენ ამის ვალდებულებები აღებული გვაქვს და ძალიან ხშირად გვესმის ამ ბოლო დროს სწორედ სამშენებლო ბიზნესის უსაფრთხოების და ზოგადად ჩვენი საცხოვრისის უსაფრთხოების შესახებ აქტუალური საუბრები. და სწორედ ამ ახალი რეგლამენტის მიხედვით 4 კონკრეტულ სამშენებლო მასალის წარმოებას უკვე 15 ნოემბრიდან ძალაში შედის ეს რეგლამენტი. ანუ ცემენტის არმატურის, იგივე ელექტროკაბელების და რეზინის ნაკეთობების, ასე ვთქვათ, წარმოებლებს აი ეს მკაცრი რეგულაციები უკვე შეეხებათ, რაც სავალდებულო ტესტირებას უკავშირდება და მე ადრეც აღნიშნე ევროკავშირი მოითხოვს, რომ ყველა სტანდარტი იყოს ჩვენს უსაფრთხოებასთან დაკავშირებული და ცალსახად კავშირშია. სწორედ ამ მიზნით წინა თვეში ჩვენ ძალიან აქტიურად ვითანამშრომლეთ აი ამ სექტორის წარმომადგენლებთან და იცით როგორი ინტენსიური სამუშაოები იქნა ჩატარებული. საინფორმაციო ბაზა მთლიანად სტატისტიკის დეპარტამენტის მიერ შემოთავაზებული, რომელიც აქტიურად ითვლება, ის მაინც გადასახედია, ეს ბაზა იქნა დამუშავებული მთლიანად ამ მეწარმეებისა. თითოეულ მათგანთან ფაქტიურად ჩვენ სატელეფონო ზარი განვახორციელეთ რამდენჯერმე. ბევრ მათგანთან უშუალოდ მივედით და მივაწოდეთ ინფორმაცია ამ ტრენინგის შესახებ და კიდევ ვინც ვერ დაესწრო ტრენინგს, იმათ შევთავაზეთ ელექტრონული მასალები დაეგზავნათ აი ამ ბაზის მიხედვით. ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ტრენინგი, როდესაც დადებოს გავს ტიპის საკითხებზე, მაგრამ როდესაც ეს ყველაფერი არის უფასო და შეგიძლიათ თან გამოიყენო ის ლიტერატურა და ის ცოდნა, ეს ის ნებართვი დავაანონსებ რამდენიმე ტრენინგს. ესეც საინტერესო იქნება თან გითხრათ ტექნიკური დეტალები, სად შეიძლება რომ მოგმართონ, ტელეფონის ნომერი თუ გაქვთ, საიტი, Facebook-ი ასე შემდეგ. აი ამ თვეში მაგალითად დაგეგმილია არანაკლებ საინტერესო ტრენინგი, რაც ეხება სურსათის შესახებ ინფორმაციის მიწოდებას მომხმარებლებისადმი. ეს უკავშირდება ეტიკეტირების ახალ წესს, იქნება ახალი ეტიკეტები, სადაც მომხმარებელს შეუძლია დეტალური ინფორმაცია მიიღოს აი ამ სურსათის შესახებ, რომელსაც ჩვენ ყიდულობ და ყოველთვის კითხვის ნიშნები გვაქვს, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით. ესეც ევროკავშირის რეგლამენტის თანახმად ხდება, ამ კანონმდებლობის ცვლილება, ეს იქნება მთავრობის დადგენილება, რომელიც 1 მარტიდან შევა ძალაში 2019 წლის. ამიტომ ჩვენ ერთგვარ პრევენციულ ღონისძიებას ვატარებთ და გვინდა რა სურსათის რეალიზატორებს უტარებთ ჯერ და მერე ალბათ მეორე რაუნდი წარმოებლებთან აუცილებლად გვექნება. უტარებ ტრენინგს იმის თაობაზე, რომ მივცეთ დეტალური განმარტება ევროპული რეგლამენტის შესახებ, სურსათის შესახებ ინფორმაციის თაობაზე და გარდა მაგისა კიდევ გავაცნოთ ისინი ამ ახალდადგენილებას და იმ მოთხოვნებს, რომელსაც ეს დადგენილება ითვალისწინებს, რომ 1 მარტისთვის ისინი მომზადებული შეხვდნენ ამ სიახლეებს. ჩემი თხოვნა იქნება ყველა დაინტერესებულ პირს შეუძლია დაგვიკავშირდეს სავაჭრო სამრეწველო პალატის აჭარის რეგიონალ ოფისში, მესამე სართულზე არის CFTA-ის საინფორმაციო ცენტრი და დაგვიკავშირდნენ ნებისმიერ დროს და აღირიცხონ ტრენინგზე დამსწრეების მსურველებად. ჩვენ ვეცდებით მაქსიმალურად მათ იმედები გავამართლოთ. დიახ, და რაც თავია, ეს ყველაფერი არის უფასო და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შესაძლებლობა. დიახ, ეკატერინე თარგამაძე, DCFTA-ის ბათუმის საინფორმაციო ცენტრის ექსპერტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი შეგვიძლია მოკლე საინფორმაციო ვიდეო ვნახოთ და უფრო კიდევ უფრო დეტალურად გავიგოთ რა ნიშნავს DCFTA. მადლობა. მადლობა თქვენ.
რა არის DCFTA? ხმა და ყოვლის მომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცე DCFTA ეკონომიკური რეჟიმია, რომელიც ევროკავშირთან ეკონომიკური ინტეგრაციის შესაძლებლობას გვაძლევს. DCFTA-მ საქართველოში წარმოებული პროდუქციისა და მომსახურებისთვის ევროკავშირის ბაზარი გახსნა. DCFTA 2014 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედდა, რაც იმას ნიშნავს, რომ 9600 დასახელების ქართული წარმოშობის ყველა პროდუქტზე საბაჟო და სატარიფო ბარიერები მოიხსნა. ამ შეთანხმებით ქართულ პროდუქციას დაშვება აქვს ევროკავშირის უმსხვილეს ბაზარზე, რომელიც 28 ქვეყანასა და 500 მილიონზე მეტ მომხმარებელს აერთიანებს. ევროკავშირის ბაზრის უპირატესობებია: სტაბილურობა, ღია თამაშის წესები, დისტრიბუციის გამართული ქსელი, მზარდი ფასები და მოთხოვნა ნატურალურ, მათ შორის ბიოპროდუქტებზე, მაღალი მწყიდველობითი უნარის მქონე მომხმარებელი. კვოტა დაწესებულია მხოლოდ ერთადერთ პროდუქტზე. ნულოვანი ტარიფით ყოველწლიურად ევროკავშირის ბაზარზე მაქსიმუმ 220 ტონა ქართული ნიორი დაიშვება. თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის სარგებლობისთვის აუცილებელია წარმოშობის კრიტერიუმების დაკმაყოფილება. წარმოშობის წესი 1. პირველადი სასოფლო სამეურნეო პროდუქცია მთლიანად საქართველოში წარმოებული უნდა იყოს. წარმოშობის წესი 2. პროდუქტი შედგება მასალისგან, რომელიც მთლიანად საქართველოში წარმოებული არ არის, თუმცა ნედლეულმა გაიარა საკმარისი გადამუშავება საქართველოში. წარმოშობის წესი 3. დიაგონალური კუმულაცია. რადგან ევროკავშირი, საქართველო და თურქეთი ერთმანეთთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმებით სარგებლობენ, ეს ქმნის შესაძლებლობას, რომ ევროკავშირიდან ან თურქეთიდან იმპორტირებული ნედლეულის გადამუშავება დამუშავების შემდეგ პროდუქტი საქართველოში წარმოებულად ჩაითვალოს. გამონაკლისის შემთხვევა: დიაგონალური კუმულაცია ვერ დაფარავს სასოფლო სამეურნეო პროდუქციას, რადგან ევროკავშირსა და თურქეთ შორის სავაჭრო შეთანხმება არ მოიცავს სასოფლო სამეურნეო პროდუქტებს. DCFTA-ის სარგებელი ქვეყნისთვის: ექსპორტის ზრდა, ქართული კომპანიების კონკურენტუნარიანობის ამაღლება, სტაბილურ, ღია, გამჭვირვალე, მზარდი მოთხოვნების მქონე განვითარებულ ქვეყნებში თავის დამკვიდრება. ინვესტიციების ზრდა, ახალი საწარმოებისა და სამუშაო ადგილების შექმნა, სურსათის უნებლობის სტანდარტების გაუმჯობესება საექსპორტო და ადგილობრივი ბაზრის პროდუქტებისთვის. საქართველოს მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა, ქართული საქონლის მომსახურების ეტაპობრივი დაშვება ევროკავშირის სახელმწიფო შესყიდვებში.